Ახალი ექვსზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. Მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე გოგა გომიაშვილი საკუთარ სახლში. Გარდაცვლილი იპოვეს ადგილზე იმყოფება თამთა სანიკიძე, რომელიც ახლა დეტალებით ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. Თამთა, გისმენთ. Yeah, I sorry, Sakhli, Titian Dabidis, Kuchi, so that Kutmet no Meshis, that's the Stilit, Sagaros, Akmeta, Kopil Ministers, Kopil Modgil, Gardats, really, Ipoes, Totachnis, and Gardats, really, Shedari, Gadas, when it's Kalakism Tower, Prozectura, Sheikh, that's Masuka, Chowder, the Vasasam, Losamedicino, expert, the Zarisham, the Gatsalba to Probably, the Taligata, but Snobeli Tura Gata, Gardats, Olevis, Mizaze, Akum Teltris Gano, Lobashi, Gardats, really, Salshem, Shobne, no expert criminalist, Abisamartal Dam, Solevi, Machata, Sinazari, Muklevitis, Samushobi, შემდეგ უკვე ნიფსმთკიცებებთან ერთად დატოვეს ტერიტორია, თუმცა კომენტარი აქ ჟურნალისტებთან არ გაუკეთებიათ. Მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გოგა გომიაშვილი დღესდილით ახლობლებმა გარდაცვლილი იპოვეს ტაბიძის 35 ნომერში მისავე საცხოვრებელ სახლში. წინასწარი ინფორმაციით მან თავი მოიკლა, თუმცა ეს ჯერ ისევ დაუდასტურებელი ინფორმაცია არის. რაც შეეხება თავად ერთადერთი ცნობილი არის ჩვენთვის ის, რომ ისავარაუდოდ სახლში მარტო იმყოფებოდა, რადგან მისი მეუღლე და სამი შვილი ამ დროისთვის არ იმყოფება ქალაქში, ისინი ქალაქ გარეთ არიან. Რაც შეეხება თავად სამუშაო პერიოდს, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გოგა გომიაშვილი წლების განმავლობაში მუშაობდა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში. ის იყო სალომე ზურაბიშვილის მოადგილე, მაშინ როდესაც საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტს იკავებდა ზურაბიშვილი, თუმცა 2005 წლის გაზაფხულზე გომიაშვილმა დატოვა თანამდებობა და ამის შემდეგ ის უკვე წავიდა ბიზნეს სექტორში. ბოლო პერიოდში ის მუშაობდა ტოიოტას ცენტრში, იყო ამ კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი, თუმცა მის თანამშრომლებს ამ დრომდე კომენტარი არ გაუკეთებიათ გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით და როგორც ტოიოტას პრეს ცენტრში აცხადებენ, შესაბამის განცხადებას ისინი ამ საქმესთან დაკავშირებით გავრცელებენ უკვე ორ შაბათს. არც ახლობლები არ საუბრობენ გარდაცვალების მიზეზსა და თვითმკვლელობის სავარაუდო მოტივზე, როგორც უკვე გითხარით, ოფიციალური განცხადება ამ შეშულის გარდაცვალებას ფაქტთან დაკავშირებით არც საფუძვლებს არ გაუცელებიათ. სოსო, დიდი მადლობა. თამთა სანიკიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.